widehatwsy molo mekhute klaselebo ganwagdzopts chwens lektsiebs matematika mekhute klasi mesame natiili tavie me4e me4e tavis meore paragrafi romatsa tskhuia zarmovadget monatsemebs tskhrilis gamoqenebit chwen mdot shevtakhvet rom tkuen gaqt khelt sakhmzvanelo radgan ak aris motsemuli didi tskhrilebi romota gadatana dafaze zalia bevr dros saigebs amitonats მე ვთვლი რომ თქვენ გაქვთ ხელს აღმსვენდელო და პარალელურად უყურებთ ამ სახელფანელოს მოწმულ გვერდებს. ახლა ჩვენ დაგვწდება 98 გვერდი და აღწერია რომ ბატოს სურს გარკვიოს პორტის რომელი სახეობა უფრო მოსწონთ მის თანაკლასელებს. ჩამოთვლილი სახეობებიდან მოსწავლეებს სამი სახეობა უნდა დაასახელებინათ. გამოგეკთვის შედეგებს მან საკუთარი მოსაზრებაც და უルトო და შედეგები ასეთი ცხრილით წარმოადგინა. ანუ ბატონ გამოხკითხა ნატო თიაサンドრო نيكო მარიამი ბაჭა და თორნიგე ბატა, კორტე ზურაბი, ირაკლი ლევანი კეთევანი, თამונה ეკა, ბატონ ნინიკო დათო და ნანოლი ირინა, მზია გიორგი, ანი და ლუკა. და ამ გასალებმო უპასუხეს რომ მათ უყოთ კალადბურთი, ფეხბურთი, ჩოგბურთი, ბრენდბურთი, ციგურები, ცრიალიდან ძლევოსნობა ანო სირბილი. ა ნატომឧបასუხო რომ მას უყვარს ჩოგბურთი, ციგურები წრეალი და ძლეოსნობა, თიას უყვარს კალათბურთი, უყვარს ჩოგბურთი და ციგურების წრეალი, სანდროს უყვარს ფეხბურთი, ჩოგბურთი და ფრენბურთი და ასე შემდეგ, პლუსით არის მონიშნული ის სახეობა, რომელიც ამათუ იმ მოსწავლეს უყვარს. ამ ა ბატოს ამათო იმ კლასელს უყვარს და თვითო კლასელმა მონიშნა სამი სახეობა sportis. აა ამ მონაცემების მიხედვით როგორ נצილდება ადგილების sportis პოპულარული სახეობებს შორის, რომელი ამ წრის მიხედვით sportis ყველაზე პოპულარული ნაიგ სახეობა. ეს ჩვენ დავით ვლით, ჩვენ შეგვიძლია დავითვალოთ, რომ კალათბურთი უყვარს 900 აა ფეხბურთი უყვარს 14-ს çok burti uquars 18-s, fremburti uquars 6-s, ats uquars sigurabits riali da 11-s uquars sirbili anu mzleosnoba. მოვით ახლა ეს ჩამოვწეროთ. ესე იგი, kalatburti uquars 900 uquars 900 ანო კადაბურთი უყვარს თეას, نيكოს, ბაჩანას, ზურაბის, თამუნას, ეკას, მინიგოს, ნანulis და გიორგის. ფეგბურთი ფეგბურთი უყვარს სანდროს, نيكოს, პაატას, კორტეს, ზურაბის, ირაგლის, ლევანის, ვატოს, დათოს, ნანulis, ირინას, გიორგის, ანის და ლუკას. სულ 14-ს უყვარს პეგბურტ ანალოგიურად ჩოგბურტი უყვარს 18-ს ა პრენბურტი უყვარს 6-ს ა ციგურები ცრიალს უპირატესობა სანიჭავს უანიჭავს 10-ს м да злеосноба аנו სირბილი უყარს 11-ს ესე იგი პირველ ადგილზე როგორც ხედავთ არის ჩოგბურთი პირველ ადგილს ანუ ყველაზე მეტი მოსწავლე შეგrowდა ისეთი რომელ მათ მონიშნოთ ჩოგბურთი მეორე ადგილზე არის ფეხბურთი 14 კაც ბაურს უყარს ეს ფეხბურთი ცხრა კალადბურთი 9 ოყარს. ანუ კალადბურთი ა არა, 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 უკაცრავად. სირბილი, ანუ მსვლეოსნობა ოყარს 11-თს. ანუ ეს არის მესამე ადგილზე. მე-4 ადგილზე არის ციგურების ცრიალი და კალადბურთი არის მეხუთე ადგილზე. ესე იგი ყველაზე პოპულარული ყოფილია ჩოგბურთი მერე მოდის ფეغبურტი, მერე მძლეოსნობა, სიგურები ცრიალი და ბოლო ადგილზე არის კალატბურტი. ანუ ყველაზე პოპულარული არის ჩოგბურთი. შემდეგ სანდრო სვანაირი ცხრილში ადგინა. აა, შეადგინე შემდეგ ნაირად. სიხშირეთა ცხრილი დგინდება ასე. დაუშვათ კალადბურთი, კალადბურთი. აქ ჩვენთან 9, ხო? ა მაგრამ ამ სანდრომ ჩაატარა მეორე გამოკითხვა, რომ საყვარელი სახეობა მხოლოდ თიტო სახეობის დასახელებით უნდა გაირკვეს. და ახლა გამოკითხვა ამ წესი ჩაატარა. ყოველ დასახელებას იგი მხოლოდ თიტო ხაზის გავლებით აღნიშნავდა. რომელმა სახეობის მეხუთე დასახელებისას წინა 4-ეულს ასე აჯამებდა. დაუშვათ, დაუშვათ ნინიკომ ირაკლიან ქამუნამ გიორგიმ და ლაშამ ეს უკვე ხუთია. ხო? ეს უკვე ხუთია. ამიტომაც უკვე შეადგენენ მეორე ცხრილი. ახ აქვს სპორტის სახეობა. სპორტის სახეობა აქვს კალათბურთი მე მე აქვს ფეხბურთი პრენ ჩოგბურთი მე პრენბურთი ციგურები ციგურები და მძლეოსნობა სპორტის სახეობა, კალათბურთი, ფეხბურთი, ჭადრბურთი, პრენბურთი, ციგურები, რეალი და მსლევოსნობა. სპორტის სახეობა. აქ აქვს ოდენობა, ანუ სიხშირე. სიხშირე. ესეი კალათბურთი უყვარს 1 2 3 4-ს, ანუ 4-ს უყვარს კალათბურთი. ფეხბურთი უყვარს 1 2 3 4 5, 1 2 3 4. 900 मेरे चौकबूर्ती уואрस 1 3 4 5 და 1, ანუ 6. मेरे პრენბूर्თი უואრს 1 2 3, 3 სუყვარს. ციგურები ცრიალი უואრს erts და ძლევოსნობა უואრს erts. ესე იგი რა გამოდის? რომ პირველ ადგილზე არის ამ შემთხვევაში ფეგბूर्თი, ხო? 1 2 3 4 5 1 2 3 4 5 აქ 9 პირველ ადგილზე გამოვიდა ფეგბურტი მეორე ადგილზე გამოვიდა შოგბურტი მესამე ადგილზე გამოვიდა კალადბურტი მე4 ადგილზე არის ფრენბურტი და მე5 და მე6 ადგილს მე5 და მე6 ადგილს ინაცილებენ ციგურებზის რეალი და злеосноба ახლა ესეთი ცხრილი გამოვიდა. მიღებული ცხრილის მიხედვით, რომელმა სახეობა მიიღო ყველაზე მეტი ხმა, ყველაზე ნაკლები, რომელმა მიიღო ყველაზე მეტი, მიიღო ფეხბურთმა ცხრა ხმა და ყველაზე ნაკლები, ანუ ერთი და იგივე რაოდენობით, თითო-თითო. ჯოხი თასად თქვაც, ციგურებიც რეალობა და ძლეოსნობა, რომელი გამოიквиთ ხვა თქვენი აზრით, უფროსანდო? Ну, მე ვთვლი, რომ მეორე გამოიквиთ ხვა არის სანდო. Роდესაც შენ აა गेзлева, сашвалева, мол хоть один наисахеоба спортивс дасахело, шენი ყველაზე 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 საყვარელი. ეს არის უпро სანდო. საინტერესო როგორ ნაწილდება ხმები გогоნებსა და ბიჭებს შორის. სანდრო თავისი გამოკითხვის შედეგები ასე წარმოადგენა. ესე იგი აა გогоნები, კალათბურთი, ესე იგი, უკვე მ სვანაირი ცხრილი გააკეთა შენმა ა სანდრო ანუ გोगონები, ცალკე ამოიწერა გोगონები გოგონები აქ ბიჭები აქ ჩამოწერა სპორტის საირახეობა, კალათბურთი, ფეხბურთი, ჩოგბურთი, ფრენბურთი, ციგურები, ძлеოსნობა სულ რა, სულ 2. რა სულ 2 ეგეც არავინ არ იცის. ანუ ახ შეგიძლია მე მგონი 2 დაასახელო. 2 შეგიძლია დაასახელო. ანუ 2-მა გოგონამ კალათბურთი დაასახელა, 2-მა ბიჭმა კალათბურთი დაასახელა. 3-მა გოგონამ ფეხბურთი დაასახელა, 6-სმა ბიჭმა დაასახელა ფეხბურთი. ჩოგბურთი 4-მა გოგონამ დაასახელა და 2-მა ბიჭმა დაასახელა. ფრენბურთი 1-მა გოგონამ ორმა biçმა ციგურები წრიალი დაასახელა ერთმა გოგომ და არც ერთმა biçმა ძლევოსნობა დაასახელა ერთმა გოგომ და არც ერთმა biçმა გოგონათა ოდენობის რა ნაწილი ანიჭებს უპერატესობას ჩოგბორც სულ სულ ჩვენ გვაქვს აი აქ 12 ცალი ჭхиრი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 ა ჩოგბურთს ანიჭებს უბირატესობას 4, ესე იგი 4 მე12-ე. გოგონებს ანიჭებს უბირატესობას ჩოგბურთს. ანუ ეს გავყოთ 3-ზე და მივიღებთ 1 მე3-ეს. ხო სწორია. მერე ბიჭების რაოდენობის რა ნაწილი ანიჭებს უბირატესობას ფეგბურთს? 12-დან 6 ანიჭებს უბირატესობას ფეგბურთს. ესე იგი 12-დან 6 6 ме12-ე, ანუ 1 მე2-ე. 1 მე2-ე ბავშვებს ანიჭებს, ბიჭებს ანიჭებს უბიდატესობას, ფეხბურთს. სპორტის რომელი სახეობა პოპულარულია გოგონებში? რა თქმა უნდა, ჩოგბურთი, ხო? რა ჩვენ დავინახეთ. სპორტის რომელი სახეობა პოპულარული ბიჭებში? ფეხბურთი, რა ჩვენ დავინახეთ. რომელი სახეობა უფრო პოპულარული ბიჭებში, ფეხბურთი თუ გოგონებში? ჩოგბურთი. აა, ну, რა თქмаунда. აა радган гогоნების მხოლოდ ერთ-მესამე ძმოსონს. Çok burt da biçebis nakhervas peghburt, ano peghburti upro populyarulia. А- Пегбурти არის უპრო პოპულარული. ახლა შეიძარეთ ერთ-ერთი პირველი ცხრილი და მესამე ცხრილი. გააგზავნეთ მსჯელობა სპორტის რომელი სახეობა უფრო პოპულარული? თქვენს თანაკლასელებს შორის ჩაატარეთ გამოკითხვა, როგორ წეს გააკეთეთ? სანდრომ და დაადგინეთ რა არის ყველაზე პოპულარული? აა მოდით ახლა შემდეგ ვიდეოში განვიხილოთ უკვე საკლასო ამოცანები და მეરે უკვე კიდე შემდეგ ვიდეოში განვიხილოთ საშინაო და વાლებები. მე ამით გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.